ხო, თქვენ ხომ არ იცით რა ვიდეო გელოდებათ 60,000 გამომწერზე რო ავალთ. მაგრამ სანამ ავალთ, დღეს მიმების დროა. ინტროს მუსიკა. What up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ვიცი, რომ ძალიან მოგენატრათ მიმები, დაგვიგროვდა კიდე ბლომად ჩვენს გვერდზე, შესაბამისად გადავხედოთ მიმერების ნამუშევრებს. იმედია რამე კაის ვიპოვით. ზედმეტი ლაილაის გარეშე დავიწყოთ. პირველი მიმი ტრაქტორის პატრონი როცა მიხვდა რომ ტრაქტორი მოპარეს. My Summer Car-ი ძალიან დაევასა ყველას და ძალიან მიხარია. იმენა ჩაგვითრია მაგ თამაშმა ყველა. მკერდი თუ ბარკალი? სულის სილამაზე. ყასაბი. ჩაგეთვალა, ვინც იცის, იცის. ძაღლები სხვა დღეებში, ძაღლები ახალ წელს, ხო, ესე ახალ წელს ყველა სადღაც მიიმალება ხოლმე სალიუტებში. გარეთ ვერც ერთ ძაღლს ვერ ნახავ და ძალიან მისწორდება ეგ პერიოდი მეც. გოგოები ფოტოებში, გოგოები რეალურად. კარგი იყო. სლენდერა 12 საათით ადრე, სლენდერა 12 საათის შემდეგ. ტრაქტორი და ტანკი რაო? იასნა ტრაქტორი გაიმარჯვებს ამ ორთა ბრძოლაში. მასწავლებელი მერხების გადატანაში ვინ დამეხმარება და კლასის ბიჭები. ძველი, მაგრამ ნაის მიმი. მაღაზიის გამყიდველი პარკი გინდათ? მე? არა ძმა, რა ვიცი, იყოს. არა, ჩემი მაქვს და ესე რომ დაიწყებ ჩალაგებას. პრინციპში პარკად კი გამოდგება ეს ხუდი იმხელა. სამუშაო დრო და თავისუფალი დრო. ეს მართლა კარგია. ბრავო! გააკეთო შენი მანქანა. წაართვა მეზობელს ტრაქტორი. გააკეთო შენი მანქანა მისივე ტრაქტორით. Oh nice! ყველაზე high IQ. კარგი იყო, კარგი იყო. ახ, YouTube-ის მეფეო. სახლთან დახვდნენ გამომწერები ჯიგარი ბავშვები ძალიან. მე ვასებით ვაფშე ყველა. კიდევ ერთი მშვენიერი ფანარტი. როცა ბიძამ წავედითო. 8K Ultra HD ის ექნება კომენტარებში? არა, როგორ მოხდა? როცა დედა უფროს კლასელებთან ფოტოს გადაღებას გაძალებსო. ოკეი. 6 წლის მე როცა ჩაი ცივია, მაგრამ ტკბილია გავრით. იო, რეპერმენ. ცერათითი რეკლამის გასათიში ღილაკი. აუ, რამდენნაირად შეიძლება ამის გაკეთება პროსტა. მართლა ძალიან პატარა ჩანვარ გიორგისთან შედარებით, ჩემი რა არის? ძალიან დიდია იმენა. განა მე ვარ დაბალი, ისაა ძალიან მაღალი, ხო? ვით ვერ შეიგნეთ. როდესაც სლენდერამ მატორი და მანქანა თავად დააწყო. დომენიკ ტორეტო, same energy. ორივესგან ერთი vibe მოდის. მე როცა კარტოფილი დავინახე და ხახვით აღმოჩნდა. კომენტარებში ჰელიკოპტერ, ჰელიკოპტერ. Nice. ჩემი ძმა მეკითხება თუ რატომ არ მინდა მასწავლოს ფრენა მე-16 სართულზე მყოფს. რა ბოროტი ძმაა. ახლანდელი მე და მომავალში წესით წარმატებული მე, ოკეი. აუ, სულ ამაზე იქნება ეხა მიმები ამ ვიდეოდან? ვალები და ხელფასი. ხო გეუბნებით, ყველანაირი მიმის გაკეთება შეიძლება აქედან. ბექა მოკლაო კაცი სტენდ-ოფში. ოკეი. ვიცი რომ არ ვიცი მაგის თამაში რა ვქნა. Brawl Stars-ის ბოტები და ბექა. Nice. კარგი იყო. დიახ, აქაც გამომწერები შემხვდნენ და რო დავემშვიდება უკვე და წავედი, ესეთი მხეცი ფოტო გააძრეს და ჯერ ედითი გააკეთეს მაგ ფოტოში, ხო? იმენა აუდი რო ჩანს საკაიფოდ შორში. აი, ეს ედითი. იმენა მხეცი ფოტოა, საღოლ. End. ჩემო გამზრდელობიო, როგორ შუხშუხებ ქოთანში ვოდენია. აირპოდებში ჩავირთე ეს ტრაპონტია. საღოლ, საღოლ. საიდან მოიფიქრებთ ხოლმე? And portrait. Nice. მშვენიერია, მომეწონა. ფილმი დაფუძნებულია რეალურ ამბავზე. ფილმი. არ ვიყენებ ხალხო iPhone-ს, უბრალოდ დაგვასპონსორა Elite Mobi-მ, всё. მანდ ნაყიდ Samsung-ს ვიყენებ მე? აგერა მაქვს ჩემი ესათი. Slender-ა Standoff 2-ში. Slender-ა Standoff 2-ში. Начнём. როგორი ჰარდკორია? დავაი, შედით.. ანუ რეალურად ვარჯიში არის, მე მართლა ეგრე ვარჯიშობენ ზოგადად, მტყიები რო არ დახარჯონ, მაგრამ შორიდან რო უყურებ ძალიან სასაცილოა. დედა, საიდან იშოვე ამდენი ფული? ვამაყობ შენით, მე რომელმაც ჩემი ძმა აფხაზების მონად მივყიდე, ღადაო. აუ, ძალიან დარქ მიმია იმენა. ბექას Samsung-ი ბოლო ვიდეოს შემდეგ. დიახ, როგორც ვთქვი, Samsung-ი მაქვს ისევ. კიდევ ერთი nice ფანარტი. ბრავო. How does it end when you say არა ბიჭო, რა მოხმარება მე ღადავები? არ მინდა მოხმარება, რათ მინდა კაცო. ხალხი რომელიც უშაქრო ყავას სვავს, ხალხი რომელიც შაქრიან ყავას სვავს, მე რომელიც ყავას საერთოდ არ ვსვამ. Nice. ბევრი ყავა საერთოდ ცუდია, მე ძალიან ბევრ ყავას ვსვამ და ეგ ძალიან ცუდია. ხო და ამ ვიდეოს რო ამონტაჟებ, კიდე ყავა მოვინდა, წავედი გავიკეთო და ისევ გავაგრძელებ მონტაჟს. ჰე. ოპა! თოვლში სლენდერი დაწერეს? Nice. შორიდან შოთი მანახეთ. ბრავო! მე ვასებით რა. Steven, what are you doing in there? Drugs. თქვენ მაიმუნებო თქვენ, რამდენჯერ გიტყვით ეგეთი მიმები აღარ გააკეთოს თქო. ჯანდაბა სასაცილო იყო მომეწონა. ვსო, გეყოთ. ფისუნია კატა მაგიდაზე ახტა გადმოაგდო ვაზა ბებო დაჟე ვერც გავბრაზდი შვილებს ფიცა ვარ პროსტა მეწყინა შენგან მეწყინა კოშკა. კარგი იყო. როდესაც ბექას ხელში iPhone დავინახე. ისე შეიცხადა ხალხმა ჯოჯოხეთში მოვხვდები ვეჭველი. როდესაც გეგონა რომ გაექეცი, ბაზარი არა. ყველგან ხვდებოდა ეგ არასწორი, სადღა თამაშის ბოლო სადღა იყო. რატო? რა დაგიშავეთ? მანდა მაინც ეს სცენა რატო? გააზიარე ბედინა და სიმაღლეში გაიზრდები, გაატარებ და დადაბლდები. ბექა ვს ირაკლი, მაიცა? It's yours. Whatever game you're playing, it won't work. You can't defeat me. No, I know. კაი ხო? ბოლო მატჩი მაინც არ შემდგარა CS:GO-ში მე და ირას შორის. ოდესმე მაინც მოვიგებ. აუ, კაი, მე ღადავებით ეს რაღა არის? რატო, რისთვის, რა დაგიშავეთ? აუ, რას გავს ჩემი კაი? თან ოსი. მიმებს შორის ყველაზე მიმური მიმია ეს. POV გოგოები ფოტოებში. აუ, თქვენ რა გითხარით? ზღაპორი და ბლენდერი. ზღაპორის უნდა მავიწყდა. ერთი მასწავლებელი? ცოტა კარგად უნდა გეტრენინგებინა. Wait a minute. Who are you? ოპა! ხედავ ვინ გაიჩნდა? ვეჭველი ეგ იყო. ახ. გეუბნები, აი ჩემი საუნდ ეფექტები რო აიღო, რასაც მე ვაკეთებ ხოლმე, ერთი მთლიანი კლიპი გამოვა. ან რომელიღაც ფილმის სცენა. What are you doing? Stop that! I said stop that! Not bad, not bad. მგონი ვიცი. Now you. Don't do this to me. What are you doing? მე უფრო კარგად რატო გამომივიდა? ოპა, ზღაპორი. Nice. ეს არის ზღაპორი. 100 რეაქცია ზღაპსამს გავაკეთებო. ზღაპსამი არ დამანახოთო. Nice, ჩაგეთვალათ. რაღაცა სიმღერა მოგემზადებ. აბა მიდი ჩართე. ჩართე რა. ეგა. რა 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 ინტროს მუსიკა. სახე რო შეეცვალა. კაი იყო მომეწონა. მე და შენ აქ ვიცხოვრებთ ერთად. რა თქმა უნდა, თუ ჯოქში არ დაბრუნდები. მე პირველ რიგში ძმაკაცობა, ქალები მერე. ხო, ქალები მერე. გამარჯობა. მივალ და მოვალ. ბაზარი არაა, საღოლ, ჩაგეთვალა. ყველაზე მაგარი მიმი რაც კი ვინახავს დღეს. სიმპატი მარის squad. Let's go. აუ, კაი. არაფერი გვეშველება. თემურ გვარაძე be like Don't do this to me. What are you doing? არა, თემოს უფრო მაგრა გამოსდის. თემოს იმენა native ინდური აქცენტი აქვს. როცა შენ ძმას ხელი მოუქნია და ოთახში დედა შემოვიდა. ჩემი პატარა. ოკეი. ეს რა არის? ღადაობთ? რა მაგარი ნახატია! ბრავო! იმენა რესპექტ. და ჯოჯო ხო არ ღადა, იმენა მაგარია. სააღოლ ძმაო. ვწევარ 1 საათია და როგორც იქნა ძილში მივდივარ. <laughs> ბუზი ყურთან. კიდე შოთას მიმი. კარგია. და ჩემო კარგებო, მივახლოვდით ამ მიმების ეპიზოდის დასასრულსაც. ვიცი, რომ პატარა ეპიზოდები გამოდის, მაგრამ ფიზიკურად ბევრი მიმი არ ციდება უკვე. ამ ბოლო დროს რაღაცა ტემპი დააგდეთ რა, კარგ მიმებს ვეღარდებთ. ბევრს თორე, ზოგიერთი არის როგორც ხედავთ. მიუხედავად ამისა, იმედია ცოტა მაინც გაერთეთ ჩემთან ერთად, როგორც ვთქვი, 60 გამომწერზე რო ავალთ. ძალიან მაგარი ვიდეო გელოდებათ, ვიცი რომ ყველას ძალიან მოგეწონებათ. ნუ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ ეს ვიდეო კი უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად. მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და peace! გასინჯა.